ჩვენმა მომავალმა თაობამ ის უნდა იცოდეს, რომ 93 წლის 15-16 მარტს ყველაზე დიდი ბრძოლა იყო აფხაზეთის ბრძოლას, რაც შეეხება. მტერს ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ უმოკლესი გზით, სადაც არის განლაგებული გუმისაზე რკინიგზის და საავტომობილო ხიდები, ამით შემოსულიყო და პირდაპირ გარღვევით ცენტრში გასულიყო, სოხუმის ცენტრში და დაემთავრებია თავისი ჩანაფიქრი. მაგრამ მოხდა ისე, რომ 15-16 მარტის ღამეს 2 საათზე აფხაზებმა და რუსებმა ერთად დაიწყეს ქალაქ სოხუმის დაბომბვა და დაიწყეს შემოტევა. ჯერ შემოტევა ის იყო, რომ თვითმფრინავებმა დაბომბეს ჩვენი პოზიციები, მეექვსე ბატალიონის პოზიციები და მთლიანად გუმისის მხარე და მერე დაიწყეს შემოტევა არტილერიით დაბომბვა დაიწყო, წამოვიდა ქვეითი ჯარი და ჩემს პოზიციაზე, როგორც მეექვსე ბატალიონის პოზიციაზე, ორ ადგილას გამოარღვიეს ჩემი წინა მხარე. დიდი 5 საათამდე ჩვენ მოგვიწია დიდი ბრძოლა და შეკავება ამ შემოსული ძალების. საშიშროება შეიქმნა, რომ მეექვსე ბატალიონი მოხვედრილიყო ალყაში და დიდი დახმარება გაგვიწია ამ დროს ჩამოსულმა შავი ნაბადა კობა კობალაძის მეთაურობით დადგა ზევით ახალი რაიონის ზედა ზოლზე, შეაჩერა და კონტრშეტევაზე დაიწყო ბრძოლა და ამით ჩვენ მოგვეხსნა ალყაში მოხვედრის მდგომარეობა, რისგანაც ჩვენ უკვე მარჯვენა მხარის არ გვეშინოდა. გაგრძელდა მეორე დღეს ეს 16 რიცხვია უკვე ბრძოლები. ძალიან დიდი ბრძოლა მიდიოდა იმის გარდა, რომ ისინი სიმაღლეებზე იმყოფებოდნენ, ჩვენ დაბალ ზოლში ვიყავით. მოგვიხდა ტანკების ჩართვა და იქ გვირულად დაგვეღუპა მაშინ ერთი ეკიპაჟი, ზური ზარანდია და მურთაზ პიტავა. ესენი იყვნენ ის ტანკისტები, რომელიც გუმისთაზე დარჩნენ სულით და ყველაფრით. გაგრძელდა საღამომდე ბრძოლა, ჩვენ მოვახერხეთ ამ ორი ადგილის განთავისუფლება საღამოსთვის, უკვე გაწმენდითი იგი წავიდა ბრძოლები და შევძელით აფხაზების მეორე გუმისის მეორე ნაპირზე განდევნა. აფხაზები დამარცხებას არ ელოდნენ. იმისგან გამომდინარე, რომ იმათ ჰყავდათ ის ძალა რუსები, რომელსაც შეეძლო ჰაერიდანაც და ხმელეთიდან საარტილერიო დამუშავება, რასაც მოყვება ყოველთვის შეტევითი ბრძოლა, განეხორციელებიათ დიდი ძალებით. ვითომ და განახორციელეს, მაგრამ იმასაც არ მოელოდნენ, რომ ასე მედგრად დავდგებოდით და ასე მედგრად უპასუხებდით. იმათ ეგონათ, რომ გაიქცეოდნენ ქართველები და ადგილობრივები მიატოვებდნენ ბრძოლას და წავიდოდნენ უკან. მაგრამ ეს არ მოხდა. ჩემთან მარჯვენა ფლანგზე დაიღუპა როინ გირგლიანი, რომელსაც კონტრაქტი დამთავრებული ჰქონდა, მაგრამ დაბრუნდა და ბრძოლაში ჩაერთო. ვახტანგ ლორჩოშვილი, რომელიც გირგლიანმა თავის ზუგზე ატარა დაჭრილი და მერე სნაიპერმა ისინი ორივე განგმირა ისე გამოვიდა. გირგლიანმა გამოიყვანა, წარმოიდგინეთ თქვენ, ვახტანგ ლორჩოშვილი გამოიყვანა და თვითონ თქვა, რომ რაღაცა ზურგი მტკივაო. და არის გამეუთხარი შენც რამე ჩაჯექი და ჩავსვით სამედიცინო მანქანაში და 1 კილომეტრის გავლის მერე ორივე დაიღუპა. მომავალი თაობა უნდა იზრდებოდეს იმ მაგალითზე, რაც მოხდა 15-16 მარტს.